Wortklasse. Da imedi zarmobitkent. Fitnessi dilit. Ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. დილო მშვიდობისა, ვორდკლასი მოგესალმებათ თბილისის ზღვიდან. დღეს წარმოგიდგენთ ფუნქციონალურ ვარჯიშებს ელენე ნებიერიძესთან ერთად. დღევანდელი ფუნქციონალური ვარჯიშები იქნება კარდიო სახით, კარდიო დატვირთვა იქნება და რა თქმა უნდა ეს დადებითად მოქმედებს კარდიოვასკულარ სისტემაზე, სისტრეფეზე და ასევე რა თქმა უნდა ცხიმის წვაზე. თავიდან დავიწყებთ უბრალოდ გახურებით, რაც აუცილებელია სახსრებისთვის, რომ თავიდან ავირდოთ რაიმე დაზიანება. გადავწევთ ისე მარჯვნივ, მარცხნივ. გავაკეთოთ წრე. გადავიდეთ ღრებზე. ეს სახსარი კარგად გავახურეთ და წინ პირიქით. გადავდეთ წელის ნაწილზე, ნახევრად წელი დავარტყათ. დავარტყათ მთლიანი წელი. წრეული მოძრაობით. გადავიდეთ მუხლის სახსარზე. დავიწყოთ ადგილზე ძუნძული. ფეხის მოხრა უკან. გახურდება ფეხის ბიცეპსი. მუხლის მაღლა აწევა, ნიკაპ. დაუბალანსოთ სუნთქვა. კარგი, პირველი ვარჯიში არის უბრალოდ ბარფი, სიმპლ ბარფი. ჩავედით სწორად, სკვატის პოზიციით. შევხტით, შეხტომა წინ და მაღლა ხტომა. კიდე. საკვარისია. შემდეგი ვარჯიში ბარფის ერთ-ერთი ვარიაცია, რომელსაც ეწოდება ბარფი საიდკიკ. ჩავედით. როტაცია, ერთ მხარეს, მეორე მხარეს. შეხტომა, მაღლა ხტომა. გავაკეთოთ ერთად. ერთიც. საკვარისია. გადავდით მომდევნო ვარჯიშზე. ეს არის ბარფი Mountain Climbers. ჩავდივართ. შეხტომი. 1, 2, 3, 4. Jump up. ვიმეორებთ. 1, 2, 3, 4. კიდევ. Jump lunge and burpee. გამოიყურება შემდეგნაირად. 1 2 ხტომი. მაღლა შეხტომი. ოკეი, დავიდა. ისევ. გადავდივართ burpee-ის ვარიაციაზე. სახელწოდება burpee side shuffle. გამოიყურება შემდეგნაირად. შეხტომით. შეხტომით, ამყევი. საკვარისი. კეთი, რაც ახლა ჩვენ უკვე გავაკეთეთ, გავაერთიანოთ და წარმოვადგენთ ერთი ვარჯიშის სახით. გვაქვს 15 წამი სამუშაო დრო, 10 წამი შესვენება. მომემზადოთ, დავიწყოთ. შევენახთ 10 წამი, გადავდივართ შემდეგ მოძრაობაზე. შეხტომი, მაღლა. მივეორებთ. შევენახთ. შემდეგი Mountain Climbers and Buffy. Jump up. შევენახთ. და შემდეგ. Shuffle.
Jump up. Marisia? Damaghleli da sasiamono vardishobis shemdeg gadavidet cooldown-ze, viqebt gaqelebit, romelis autsrebalia pulses dasamshvidablat. Da viqot zurgis gaqavrit, khelebi mimartot tsin, kerdi shignit. Gadavdivert kerdze. Gadavidet deltebze. Ვეცადოთ რომ ხრის სახსარი მაღლა არ იწიოს, იყოს ერთ დონეზე. გავწელოთ ტრიცეპსის კუნთი, თავს უკან და გავასწორებთ თავი. მეორე ხელი. გადავდეთ ბიცეპსის წელვაზე, მიმართოთ ხელები უკან, კერდი მაღლა. გადავინათლოთ ქვედა ტანზე. დავიწყოთ კვადრიცეპსის გაწევით. ავხაროთ ფეხი. მენჯი წინ, პრესი დაჭიმული, მკერდი მაღლა. შევცვალოთ. გადავიდეთ დუნდულა კუნთის გაწევაზე. მეორე. გავწევთ ფეხს უკანა ნაწილი ფეხის ბიცეპსი. გავშალოთ ფეხი წინ. დავაყრდნოთ საპირისპირო ფეხს. საკმარისია, გადავინაცვლოთ მეორეზე. გავშალოთ. საკმარისია, ჩასულიყო ამას თქვა. მეორებთ. მოვაშვათ. ფუნქციონალური ვარჯიში ელენესთან ერთად ძალიან მომეწონა, ეს ყველაფერი ბევრად უფრო კარგია ღიაცის ქვეშ სხვასთან ახლოს და ყველას გირჩევთ მოხვიდეთ აქ ივარჯიშოთ World Class-თან ერთად. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.